45 წლის მამაკაცი მოიყვანეს კლინიკაში გულის არეში იშემიური ხასიათის ტკივილით, რომელიც 2 საათს გაგრძელდა. არტერიული წნევა 150-90-ზე. გულის უკმარისობის ნიშნები არ არის. რაზე მეტ ყოლებს ერთოკარდიოგრამა და როგორ უკურნალეთ. Აშკარა რომ აქ არის ტაქიკარდია, ვინაიდან QRS კომპლექსებს შორის არსებული RR და SS ინტერვალები შეესაბამება 7.5 პატარა კვადრატს. Ანუ გულის ცემის სიხშირე არის 1500 გაყოფილი 7.5-ზე. 200 წუთში. Barguchovani კომპლექსების წინ პეკბილები არ რეგისტრირდება არცეთ განხრაში. Რაც შეეხება გულის ერთულ ხერცს, ის გადახრილი არის მარჯვნივ, ვინაიდან პირველ განხრაში არის ღრმა ესკბილები. Ანუ QRS კომპლექსები არის უმეტესად უარყოფითი. Ამ კომპლექსების ხანგრძლივობა აქ 3.5 პატარა კვადრატს, ანუ 150 მილიწამს შეადგენს. Არც ისე განიერია. Ვეპირვა განხრაში თქვენ ხედავთ ისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადისთვის დამახასიათებელ RSR პატენს, QRS კომპლექსის M ფორმას. Ცირეთ შეიმჩნევა, თუმცა აშკარა რომ აქ არის მაღალი პირველი ერკბილი და შედარებით დაბალი მეორე ერკბილი, რაც არატიპურია ამ ბლოკადისთვის. Გუნკერის განხრებში არსებული QRS კომპლექსები არ არის კონკორდანტული. ვინაიდან ვეპირვა განხრაში თქვენ ხედავთ ზევით მიმართულ QRS კომპლექსებს, ანუ უფრო მაღალია ერკბილები, ხოლო B6 განხრაში არის ქვევით მიმართული QRS კომპლექსები, ანუ აქ უფრო ღრმაა ესკბილები. ესე იგი, ამ ერთოკარდიოგრამაზე არსებული ტაქიკარდია შეიძლება იყოს ან პარკუჭოვანი, ან სუპრავენტრიკულური, ისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადით. Barguchovani ტაქიკარდიის ასარგებლად მეტყველებს ის, რომ QRS კომპლექსები არ არის ძალიან განიერი, უტოლდება 150 მილიწამს, ხოლო ვეპირვა განხრაში პირველი ერკბილი უფრო მაღალია ვიდრე მეორე, ანუ ისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადის არატიპური ნიშანია. Barguchovani ტაქიკარდიის საპირისპიროდ მეტყველებს ის, რომ გულის ერთული ღერძის გადახრილი არის მარჯვნივ, გვაქვს ღრმა ესკბილები პირველ განხრაში, და კიდევ ის, რომ გუნკერის განხრებში არსებული QRS კომპლექსები არ არის კონკორდანტული. Ანუ ჩვენ უნდა დავადგინოთ გულის არეში ისემიური ხასიათის ტკივილის მიზეზი იყო მიოკარდიუმის ინფარქტი, რომელიც გართულდა Barguchovani ტაქიკარდიით, თუ პირიქით არითმიამ გამოიწვია ისემიური ხასიათის ტკივილი. Ამის დადგენა გვჭირდება საიმისოდ, რომ დავიწყოთ შესაბამისი ადეკვატური მკურნალობა. თუმცა მოცემული ერთოკარდიოგრამის მიხედვით ტაქიკარდიის გენეზის გარკვევა ძალიან ძნელია, ფაქტიურად შეუძლებელია, და ჩვენ მას დავადგენთ მხოლოდ მაშინ, როდესაც მდგომარეობა დასტაბილიზდება და განმეორებით გადაღებულ ერთოკარდიოგრამაზე გამოჩნდება ან არ გამოჩნდება მიოკარდიუმის ინფარქტის ნიშნები. ვინაიდან აქ ჰემოდინამიკა ჯერ სტაბილურია, ამიტომაც უნდა დავიწყოთ ჯერ გულის არეში ისემიური ხასიათის ტკივილის მოხსნა, კარდიოდური სინუსის მასაჟი, შემდეგ ადენოზინი და ბოლოს ლიდოკაინი ინტრავენურად. ეს მოქმედებები უნდა ჩატარდეს სწორედ ამ თანმიმდევრობით. Თუ გაჩნდება გარკვეული ეჭვი, ან არტერიული წნევა დაეცემა, ან კიდევ განვითარდება გულის უკმარისობა, მაშინ ყველაზე უსაფრთხო და ეფექტური არჩევანი იქნებოდა ერთული კარდიოვერსია. ამ პაციენტს ერთული კარდიოვერსიის შემდეგ გადაღებულ ერთოკარდიოგრამაზე აღმოაჩნდა მიოკარდიუმის წინაკედლის მწვავე ინფარქტი. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო უცნობი ეტიოლოგიის ფართო კომპლექსებიანი ტაქიკარდია.